მიხედეთ სოფლის ტოლებს ამ მოწოდებით ახალი მემარჯვენეები ხელისუფლება სოფლის საგანმანათლებლო დაწესებულებების მიზანმიმართულ რაპარტახებაში ადანაშაულებენ. პარტიის ერთ-ერთი ლიდერი ქვეყნის პროვინციებში არსებული საჯარო სტოლების მძიმე მატერიალურ ტექნიკურ მდგომარეობაზე ამახვილებს ყურადღებას. ბანანა ნაჭყეპია განმარტავს, რომ მთავრობის დანაშაულებრივი პოლიტიკის შედეგად სოფლის მოსახლეობის დიდი ნაწილი შესაძლოა მალე სტოლის გარეშე დარჩეს. დაწყებითი განათლების სასწავლებლების დახურვის პროცესს ახლები მთავრობის ერთწოდებულ ოპტიმიზაციის პროგრამას უკავშირებენ, რაც განათლების სისტემის ხარჯზე საბიუჯეტო თანხების გამოთავისუფლებას გულისხმობს. Схема არის ასეთი. თავდაპირველად იხურება რომელიმე საშუალო და საბაზო საფეხურის სკოლა და უფროს კლასელებს ეპატიჟებიან ბჭალებში, რა თქმა უნდა, და ამწესებენ მეზობლად მდებარე სოფლის სკოლაში. შესაბამისად მცირდება ამ სკოლებში ადმინისტრაციის ხარჯები. რჩება მარტო დაწყებითი საფეხურის სკოლა. შემდეგ ამ დაწყებითი საფეხურის სკოლის მატერიალურ-ტექნიკური ბაზის მდგომარეობა მიდის იქამდე, რომ იქ პრაქტიკულად შეუძლებელი ხდება სწავლის გაგრძელება. ანუ რომელიმე სოფელი უკვე აი ამ ეგრეთ წოდებული ოპტიმიზაციით რჩება აბსოლუტურად სკოლის გარეშე.